დღეს მე ვიმყოფები პარიზში და შევეცდები აღმოვაჩინო საუკეთესო ფრანგული და ქართული რესტორანი. მე კი თბილისში ვიზამ იგივეს და დავამტკიცებ, რომ თბილისის ანზაჯობია ეიფელს. არ გამოედო ფრთხილად ნიკოლოზ. ვეცდები გუგა. სიამოვნებით დავჩებოდი შენთან ნიკოლოზ, მაგრამ ჩემი რეისი უკვე იგვიანებს და უნდა გავიდე. მაშინ გზას დაგილოცავ. დღეიდან ვიწყებთ სოფლიოს გარშემო ქართული რესტორნების აღმოჩენას. პირველი ქვეყანა იქნება საფრანგეთი. სანამ პარიზში ჩავფრინდები კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი პარტნიორი კომპანია არის TBC ბანკი. ორი გუგა მივიდივართ ტრანსფერი გვაქვს პარიზის ცენტრში. ძალიან გამიხარდა შეინი. ჩვენიერია ჯიჯირობით საკაურება და უფრო და უფრო კარგი ხდება, რაც უფრო შეინით შევიდივართ. ახლობებით 5 წუთში უკვე ვიქნები რესტორან დიუმაში, რომელიც ჭავჭავაძეზე არის, აქსის თაუერის 36 სართულზე. ერთ-ერთი საუკეთესო ნამდვილად არის, ძალიან მაგარი ფრანგი შეფი ყავს ჩამოყვანილი. გამოვედით პარიზში და მინდა აღვნიშნო, რომ აქაურობა არის ულამაზესი. მივდივართ ერთ-ერთ კლასიკურ ფრანგულ ბისტროში, სადაც შევუკვეთავთ ასევე ფრანგულ ტრადიციულ კერძებს. მოვედით ულმანში, აქსის თაუერში, სადაც არის რესტორანი დიუმა. აი ესეთი სივრცეა. და რომელ სართულზე გინდა 36 სართულზე არის და აქ შევალთ. გამარჯობა, დავით. გამარჯობა, შემონო. ჩემთვისაც ესეთი საოცარი ადამიანი, შეფი არის ჩვენი მასპინძელი. მოგესალმებით დიუმაში. ეს არის რესტორანი, ცოტა მიქსი, ფრანგული ტექნოლოგია და ქართულები პროდუქტები. აჰა. ჩვენ დღეს 5 კერძი უნდა გავსიჯოთ, დავიწყოთ სტარტერი, შემდეგ თავარი კერძი, ბოლოს დესერტი და პირველი კერძი იქნება ტრადიციული ლოკოკინა ტიპში. ნივრის соусით თუ კი, ნიურის კალაკი. ეგ არის ფრანგი ტექნოლოგია, მაგრამ ლოკოკინი მოდის საქართველოში. ქართველი ლოკოკინები. დიახ. კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ. და მითხრალე რას ფიქრობ. კი, აუცილებლად. მოკლედ ეს არის კლასიკური ფრანგული რესტორანი, რომელიც 10 წლეულები არსებობს. ელიტის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, სელებრიტები და ასე შემდეგ ხშირად სტუმრობენ ამ ადგილს და მათი საყვარელი ადგილია. ესეთი წარმომადგენელია ფრანგული რესტორანი რომ უნდა იყოს, როგორც ეს არის. So can I order foie gras for starter? Which kind of steaks you have? Oh, we have a steak with the pepper sauce. Okay, that's good. Yeah, medium for the mix. Medium, onion soup, one. And crème brûlée. Okay. ვეცადე მაქსიმალურად ფრანგული ნაციონალური კერძები შემევკვეთა და ბავშვის კივილიც კარგია ვიდეოში. რადგან open kitchen-ი გვაქვს, გადავწყვიტე რომ მეც შემოვიდე აქ. პირველი კერძი შეფ რომელია? ლოკოკინა? ლოკოკინა იქნება. ეს არის onion soup. Onion soup. ხახვის სუპი. Best dish for me. So, ცოტა ზემოდან. It's one of the popular dish In France, yeah, it's very popular, especially from ჩემი რეგიონი. ეს მე ლიონში ცხოვრობ. მიქაუტაძეს ხო არის ფეხბურთელს? კი, რა თქმა უნდა, კი. გასავით ლაპარაკობთ ისიც ხარ. მოდი ხელს აღარ შეგეშლით. დაველოდები მაგიდასთან ჩემთვის პატიოსნად. რაღაცები მოგვიტანეს უკვე. ხახვი ბოლოკი, კარაქი და პური, აი არ ვიცი, შემიძლია გავიღვიძო და კარაქი და პურით ვისაუბრო უბრალოდ. როგორც ფრანგულით. კარგია. კარაქი აქვს ძალიან. კაი ბოლოკია. ჯერ შეგვიკვეთია, მაგრამ მოგვიტანეს. რაღაცა ჯიშის კალბას. მოხამონო ელემენტი არის. თენკიუ. ყველაფერი ერთად მოვიდა. ფუაგრა არის ეგრეთ წოდებული პაშტეტი, მეგობრებო, რომელიც გამოიყურება აი ას. რომელიც ასევე პურზე უნდა გადაუსვათ და ისე მივირთვათ. ეს არის ძალიან ცნობილი აპეტაიზერი საფრანგეთში. ნახოთ. რავი, ძალიან კაია. სტანდარტული ჩვენ რასაც მივირთვით საქართველოში, მაგ პაშტეტისგან განსხვავებით, მოტკბო ელემენტი აქვს. რა ძალიან უხდება რა. ხდები რომ რაღაც ძვირფას პაშტეტს მივირთვით. აი ეს წვანილი რო ადევს თავზე, სულ სხვა ვიზუალს აძლევს. ხოლო რაც შეეხება აქეთ, გვაქვს ხახვის ჯემი, რომელიც უნდა გადაუსვათ ზემოდან. ჯემი არ მომეწონა, იმიტომ რომ ზედმეტად ტკბილია ჩემთვის. ცალკე ფუაგრა და პური მოჩინო. აბა პირველი კერძი ლოკოკინაც მოდის, ხოი. Like the rinkari, you have to drink the juice. Then you eat. Okay. მადლობა. ეს არის რომ ლოკოკინა ავიღო, ხო? ხელი თუ არ მინდა რომ ავიღო. კი ბატონო. ეს მოიტანეს კარაქი, ფოკაჩა და ეს არ ვიცი, ნარყინი. არ ვიცი რა არის. ესეთი მოწყობილობით იღება ეს რო თუ არ იცით და ამოვაჩანგლოთ. აუ რა არის? ცოტა ბრუტალი საჭმელია. ლოკოკინა მაქვს 1-2 გასინჯული. ესეთი კარგი არც ერთი არ იყო პირდაპირ ვიტყვი. ძალიან მეყვარს კარაქის და ნივრის მიქსი და ძირითადად ეგ იგრძნობა. არა, უდავოდ ხარისხიანი ლოკოკინაა, მაგრამ
არადაც აცოდავით წინ სხვაზე იყო ასვენებდა. ამით ვერ დანაყრდები ხა ადამიანის სტარტერია პირის გასასვლელებლად. და გიპეში გემოს თამაშისთვის რაც იდეალურად მოხდა ჩემს რეცეპტორებს შეეხო. ბოდიში რა არ შემიძლია პუჭუ შუჭუები რა. კაპე, ამოიხე. ბოჩა, გავანულე. აი მოვიდა, ბრავო, ბატონ დავით. სუპი გინდა? სუპი მინდა, ძალიან მინდა. გაიხარე რა დავით. აბა ნახოთ დავარი. ოჰოჰო, ესე გამოიყურება ჩვენი წვნიანი. აბა ნახოთ გემო. ერთხელაც გავსინჯო ხო არ მეშლება. ძალიან გემრიელია. ვისაც ხახვი არ გიყვართ, იმათმაც რო გასინჯოთ და მიირთვათ, ჩემი აზრით, მაგ ადამიანებსაც მოეწონებათ ეს. არ ვიცი ნიკა, შენ რას ჭამ ეხა საქართველოში, როგორ ხახვის წვნიას ჭამ, მაგრამ ეს არ ვიცი, ოპია რა, მართლა. წვნიანიც მოვიდა ხახვის, ой. ხახვის სუპის. კონიაკით და მთის ყველით. დე. პერფექტო. მადლობა. ჩემი ერთ-ერთი უზეყვარესი ფრანგული კერძია და მოდი ვნახოთ როგორი არის აქ. просто შეხედეთ როგორია შეგნდა. ეს არის პური და ყველი ზემოდა. ვიზუალურად არაფერი, ხო ხახვი რა უნდა იყოს, ხო ხახვი. ციგიჟია, საუკეთესოა. ძალიან მაგარია ხახვის სუპი. მოგრესია. გუგა, თბილისის სანძარო მჯობია იფილს ხო იცი შენს. მოდი აღარ გვიდა შედარებები და მაიმუნობები და დამჯერი რომ ამაზე გმილს ვერ შეჭამ ვერასდროს. ვერშად. იხადე მან ევროებში ფული და იყავ. კლასიკური ფრანგული, yes. It's just for me vlogging. I can blur. You can sit here. კამერა ჩამოგვაღებინეს, ხალხი ჩანს უკანო და შესაბამისად მოგვიწია ესეთი ამბო. ეს რა? აქ პური ყოფილა დამალული. არა ძალიან კაია. ვინატრე ხა ნეტა პახმელიაზე ვიყო თქო რა. ჩემი აზრით ხა ეს ხახვის სუპი ქართულ რეცეპტორებზე ძალიან გემრიელი იქნება რა. მოიცა ბოლოკი ჩავაყოლოთ. Level 10. მეგობრებო, სუპს 10-დან 10. დანარჩენებს გეტყვით. შემდეგი კერძი რა გვაქვს? Pièce de résistance. Sorry? Katuli sakoneli, pili sauce, polenta and Thai meat. We use kondari. Kondari. It's katuli Thai meat. Kondari. When it's the season, then we keep it and we dry it a little bit. მადლობა დიდი. ხორცი გვაქვს, რომელიც არის medium well-ზე შევწვარი. კონდარი, რომელიც უნდა იყოს უფრო მშრალი მეტი გემოებისთვის, მაგრამ ეს ცოტა ახალმოგრაფილიაო, მაგრამ არა უშავს აიტანსო. შავი соуსი, პიურე და დანარჩენს კი ხედავთ ახლა პრინციპში გემოებში გეტყვით ჩემს პასუხს. ბატონ შეფ დავიდის შემოქმედებას. როგორ გამოიყურება ჩვენი სტეიკი? Thank you. გარნირად მოვიდა პიურე. პიურე რო ძალიან უხდება ცხადი, ცალსახაა. მოდი ორივეს მივიდებ გვერდით. ერთი. ესეც მე. beef steak-ი კლასიკური, ფრანგული, medium-ი არის, კარგი medium-ია. მაგარია. ძალიან კარგი სტეიკია. წვნიანია, ძალიან გემრიელია რა. პიურე. კაი ნაჭერია. პრემიუმ ძროხაა მართლა. საქონლის მედალიონი ეწოდება ამ სტეიქს. ხო, აი შეგით კარგია. უდნავ სისხლიანია, მაგრამ სისხლი არის სხვათა შორის. ვისაც ეს წითელი სისხლი გონია, ეს არის მასში შემავალი სითხე, რომელსაც ეწოდება მიოგლობინი, რომელიც ძალიან ბევრ სისხლი გონია და ამიტომ ეზიზღებათ მედიუმ სტეიკები. არ არის ეს რეალობა, ხალხო შეგიძლიათ მიირთვათ და აბა ვნახოთ. სხვათა შორის ბევრი მიოგლობინი, ჰემოგლობინი ძალიან მაყავს. კარგია. ცოტა ხონდაღიც მივაყოლოთ. გახსნა კონერმა. მოფშოს ხო? მოუხდა და მომიკლეს. ერთი გულით მეტი გახდა. გემრიელია. საუკეთესო რაც ოდესმე გამესინავს არ არის, მაგრამ კარგია ნამდვილად რა, ვერაფერს ვერ ეთქვა. აბა კონდარი? ეხა უკეთესია. მე ზოგადად თლიანად მჭლეზე მიყვარს, როცა გქონიც ესაზღვრება გვერდით რა. როგორც მჭლე არის იდეალური რა. მწვაჩიც ეხა მჭლე ნაჭერი უფრო გიყვართ თუ ორივე რო აქ აქეთ-იქით გქონიც რო ესაზღვრება მწვაց ხო უფრო გემრიელია ეგ ნაჭერი. შესაბამისად სტეიკზეც ეგრე ვარ მე რა. სატაცური მივაყოლოთ. ქართულ რესტორანში ვარ, აქედან წასასვლელი. არ მინდა რომ თლიანად შევისო, შესაბამისად ცოტას ვეცდები რომ დავტოვო. გემრიელად გიახელით ძალიან. მოვიდა დესერტი, ეს არის ლიმონი, ხო? მჟავია? კი, ლიმნის კეიქია. იყო სტეიკი, ხა კეიქი. გახდა კეიქი. შიგნით აქვს ლიმნის და პიტნის ჟელე. ჟელია შიგნით? კი ბატონო. ჟელე და სურპრიზი არის შიგნით, კინდერი. ნახოთ. სერვისი ძალიან მაღალ დონეზე აქვს, აი, კაი რესტორანში თუ მივხვალ ძალიან კმაყოფილს დაგტოვება. რამდენი ადამიანი ძის დაახლოებით მაგდენი მიმტანი დადის აქეთ-იქით დიდი სტაფი მუშაობს, ერთდროულად. ექსტერიერი რო ამაზია, ინტერიერი ფრანგული, მოწკეპილი, ძალიან ლამაზი, როგორც უნდა იყოს, ბისტრო სტილის. ეს არის დესერტი. ინანი, ისე ხახვის წვნიანი მოვიდა მეგონა. ჩაქრა უკვე.
ძალიან მალე ჩაქრას ხოთაშორის არ ვეუბნები. კრემ ბრულე შევცვალეთ და შევუკვეთეთ კრეპი რაღაცის სოუსში, რომელიც საკმაოდ კარგად გაგვიჭირა. Thank you. Merci beaucoup. აი ესე გამოიყურება, მოდი დაჩვენოთ. როგორც გავარკვიე, ეს სოუსი შეიცავს შემდეგ ინგრედიენტებს: კარაქი, შაქარი, ლიქიორი და ფორთოხლის ცედრა. ნახოთ. ოი, და კაია. ჰა. ეს არის სურპრიზი. ეს არის ჟელე. აბჟავია. ცოტა უცნაური გემოებია. უცნაური რა, არა ყოველდღიური გემოებია. განსხვავებული, მაგრამ ერთმანეთს უხდება და იგრძნობა ის რომ ნამუშევარია ამაზე რა. გემოები არის დასმული აშკარად, იმიტომ რომ თითქოს არ უნდა უხდებოდეს ესენი ერთმანეთს, მაგრამ უხდება მაგრა. ჯერ მჟავე მოდის, მერე თკბილი მოდის, მერე ბალანსდება. კაია. ძალიან კაია. ოუზი და ჩანგალი მომიტანეს, შესაბამისად დანა არ მჭირდება. ნუ ალბათ წვენიანად მოამოიღო და გემრიელად მიირთვა ეს ამბავი. აბა გაგვიმარჯოს. საკმაოდ საინტერესო გემოებია. დამათრო ამ შობელზაღმა. მოდი ესეც გავსინჯოთ რა დაგვიშავა ამ პატარა ქუქისებმა. ესეც ბეზია. ვა, ხარვეზ. ძალიან გემრიელი კედელია დედასპისა. ზუსტად ისეთი გემო აქვს, როგორი შოუც იყო. ჩვენ გამოიტანეთ დასკვნა. ჩვენ გამომწერებს გამომარჯოს და ვისაც არ აქვს გამოწერილი და ეხლა თუ გამოიწერთ, თქვენც მოგივათ მადლი ამ ჭიქიდან. შეგიძლიათ მოასწროთ გამოწერა სანამ სანამ მე დავლევ, შეგიძლიათ მოასწროთ დაკლიკება. გამოიწერეთ ჩვენ ახლა, გაიხარეთ. აბაჰე. მოდი ახლა შევაფასოთ ყველაფერი. დავიწყოთ ინტერიერი და ექსტერიერიდან. ნუ ექსტერიერი ის არის აქსის პალასში, ყავჭავაძეზე ერთ-ერთ გამორჩეულ შენობაში. როგორც ინტერიერი, ასევე ექსტერიერი, ალბათ 9-10 ქულის არის. რა, მოდი 9.5-ს დავუწერ, იმიტომ რომ იდეალურია. აქედან რა ხედები არის? 9.5 ქულა რა, იმიტომ რომ შიდა სივრცე ძალიან კარგია. მომსახურებას ჩვენიერია, ძალიან კარგი ხალხია. რადგან შეფის ტოპ კაცი იყო. მოდი 10 ქულა დავუცეროთ. გემოებს რაც შეეხება, ხო, ყველაზე მთავარი და ფასები. გემოებში 9 ქულა იყოს, მოდი. მაღალი ხარისხის კარგი რესტორანია, გემრიელი კერძებით და ფასს რაც შეეხება, ფასი არის 155 ლარი, რაც ჩემი აზრით ესეთ დონის რესტორნისთვის იაფია. იმიტომ რომ ზოგადად მარტო სტეიკი 150 ლარი მართლა და ამ 4 რაღაცაში მართლა მაგარი ფასია რა. საბოლოოდ ცხრიანი, ყარი, ცხრიანი. მოკლედ ეს ყველაფერი დაგვიჯდა 253 euро, რაც ჩემი მოკრძალებული აზრით ერთი ადამიანისთვის არის საკმაოდ ძვირი. იაფი ნამდვილად არ დაგვიჯდა, მაგრამ პერფექტო გამოცდილება. გაიხარეთ, კარგია ჟღურტული თქვენთან. მარკეტილში ვარ უკვე და ზუსტად 3 წუთში ვიქნები 2 ტონაში, სადაც ქართულ კერძებს გავსინჯავ. რა თქმა უნდა, საწავიდოდი თუ არა ჩვენს მეგობარ და პარტნიორ ქართულ რესტორანში. მართალია სავსე ვარ, მაგრამ ჩემი კუჭი ყოველთვის დაიტევს ქართული სამზარეულოსთვის ადგილს. ყოველთვის. კარგი გამოცდილება იყო. ფრანგული სამზარეულო გასაგებია და ეხლა მოვახლოვდით კავალიერს, ქართულ სამზარეულოს, რომელიც ალბათ უფრო მეტად ტურისტებზე იქნება გათვლილი, იმიტომ რომ სახელიც ამას გვეუბნება. ქართული სახელი არ ქვია. მოკლედ მოვედით კავალიე. როდი დაიწყეთ ეს ამბავი? ეს კონკრეტულად რესტორანი გავხსენით, წელი წამი და 3 თვე. თავიდან ახლა მე და ათული კონკრეტულად ფეხბურთის სათამაშო ჩამოვედით. სამწუხაროდ ხვიჩე ყვარაცხელიაზე განსხვავებით არ გაგვიმართლა და არ შედგა ჩვენი სპორტული ცხოვრება. სადაც მიდივარ უცხოეთში, ყველგან ვცდილობ რომ დავაგემოვნო ქართული სამზარეულო. 10 ხინკალი იყოს, ერთი მწვადი და ერთი აჭარული ხაჭაპური. თუ რამე მოვიფიქრე დამატებით მე პროცესში. უღრმესი მადლობა. კიტრი პომიდორი დავამატე, რა თქმა უნდა. ესეთი კულტურა აქვს. ბარზე არის უფრო კონცეფცია აგებული და ხინკალი ბარზე არასდროს არ მიმირთმევია სხვათა შორის, მინდა აღვნიშნო და ეხლა მიმირთმევ. დღეს მიმასპინძლებს 2 ტონას ფრენჩეფი ლევან გიჯაშვილი. გამარჯობა ლევან, როგორ ხარ? კარგად, ავად. კარგად, მადლობა. ჩვენი კონცეფცია არის რესტორანი პაბი, თვითონ 2 ტონა დაარსდა 2016 წელს. კონკრეტულად ეს ობიექტი გაიხსნა წელს. პირველი იყო მარკეტინგში, გვერდზე გქონდა და განვაახლეთ. ეხლა ახალი დარბაზი გვაქვს, განახლებული სამზარეულო, ღია სამზარეულო და უფრო გავფართოვდით რა. გადასარევი. დღეს მე მგონი ჯობს რომ სტანდარტული კერძებს გაგვიმასპინძლეთ. ლუდიც ვიცი რომ ერთ-ერთი კარგი და საუკეთესო გაქვს. საუკეთესო გვაქვს, მინდა ვთქვა ობიექტურად. წილი მომხმარებელი ვარ. მეც პირადად ძალიან მომწონს, რამოდენიმეს გირჩევთ მე. დაახლოებით თუ არ ვწდები 10 სახეობის ლუდი უნდა იყოს, შეიძლება მეტი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, დაველოდები მაშინ კერძებს. კი ბატონო, გენერალად მიირთვით. მადლობა და აბა დროებით. მოვიდა აჭარული ხაჭაპური, ბადრიჯანი, რომელიც არ შემიკვეთია და კიტრი პომიდორი. აბა ვნახოთ. სხვათა შორის ცომ გამოცლილია, მიუხედავად იმისა, რომ არ მithქვია, როგორც ხინკალი არის ერთი, ქალაქური მფლური აქ არის ფრანგული ხინკალი. ყველი კარგი ჩანს ძალიან. იწელება. რა ადვილია ქართული საჭმლის შეფასება რა. ფრანგულზე ვჯდები და სულ 3ჯერ გაქვს ნაჭამი, ან არ გაქვს ნაჭამი და უნდა ილაპარაკო. აქ როცა გაქვს საშუალება ქართულ კერძებს შეავადარო, ბევრად კომფორტულად ვგრძნობ თავს.
ვა, ყოჩა. კარგია. ქართული სამზარეულოს შეფასების დროს ცოტა კრიტიკული ვარ, იმიტომ რომ იმდენი გვაქვს გასინჯული, რომ უკეთესი არ დაილევა რა. ცოტა მარილიანი მეჩვენება, ოდნავ ყველი, მაგრამ ყველი არის ძალიან გემრიელი. ვიზუალურად არის ულამაზესი, ფრანგულ კრუასანში გამომწვარი აჭარული. გადაშლილია კერძების ფართო ასორტიმენტი, რაც ვეი დაყრილია, უბრალოდ ლამაზად დევს. თავიტყოთ ხინკალით, იმიტომ რომ გაცილებული ხინკალი ყოველთვის უარესია ვიდრე ცხელ-ცხელი. ეხლა აკროზე ხარ, აკრო ფეხბურთია ჩართული, ხინკალს რო ჭამ, ლუც რო მიაყოლებ, სმოუქერის უგემრიელეს დაფაროდებს. ესეთი ფართო ასორტიმენტი ძალიან კმაყოფილი უნდა იყოს ადამიანი. ერთადერთი რაც აკალია ამას არის დოგვის соуსი, რომელიც უგემრიელესი აქვს და რატომღაც არ დევს ჩემს დაფაზე. შეიძლება ამ კონკრეტულს არ მოყვება, მაგრამ ვისურვებდი ნამდვილად. სმოუქერი გავსინჯოთ შემდეგი. ბოლომდე ხა მათივე ხინკალს ვერ მივირთმევ, რა თქმა უნდა. ფიზიკურად ყუთში არ მოხდა ამდენი ადგილი. ჩემი ფავორიტი ხორცი ორტონაში არის აი ეს სმოუქერის შებოლილი ნეკრები. ღორის ფერდი, ასევე საქონლის ანტრეკოტი. ტოპია, ძალიან გემრიელია. უგემრიელესია. მეგობრებო, ჩემი საყვარელი სალათი არის კიტრი პომიდორი. მართლა. Number 1. 8 საათია უკვე და უკვე შემოდიან ხალხი აქტიურად. ფრანგები ეს ხედან, ღვინოს სწავენ და ქართულ კერძებს აგემოვნებენ. სასიამოვნოა. ნიკა რა შვები როგორ ხარ? სად ხარ ეხლა? სად მითხარი? დარწმუნებული ვარ გუგას არ ექნება. ეხლა ეს დაფა სმოუქერში დამზადებული, იმიტომ რომ ძალიან ჭირს ზოგადად სოფლიოში. ბადრიჯანი არ მიყვარს, მაგრამ ნიგოზიან ბადრიჯანს აუცილებლად გავსინჯო. ნიგოზი რასაც აქვს, ყველაფერი კეთილ შობილდება რა. ეს არ არის კლასიკური ქართული რესტორანი, ეს არის საფრანგეთში, პარიზში, ფრანგულ ვაიბებში ქართული რესტორანი. ვადი მოგვიტანა ჩვენმა მეგობარმა, რომელიც შიშხილობს. ხინკალი მაინც ნომერი 1-ია ჩემთვის. მეორე ადგილზე არის მწვადი, ოღონდ ძალიან რთულ ბრძოლაში გამარჯვებული არის ხინკალი. ოი, რაც იქ დამაკდა თონი და აქ დაკმაყოფილდა ეგ ამბავი რა. ზოგადად საფრანგეთში პორციები არის უდიდესი რა. ორი ნაჭერი გადავიღე უდიდესი და რამდენი დარჩა კიდე ნახეთ. ოი. მიცვივა, მაგარი პორციებია. წავიდა. ვა, უცნაური ამბავია. მწვადი ძალიან გემრიელია. უბრალოდ არ არის ქართულ გემოებზე რა. განთანამედროვებული მოსვეწყო მწვადია გემოზე, მაგრამ გემრიელია ძალიან. მაგარი ხორცია ძალიან. ძალიან მინდა რომ მოვიფერო ჩემს ქართველებს საფრანგეთში. დიდი მადლობა ყველა ისეთ ადამიანს, ვინც წასულია საზღვარგარეთ და ქართულ კულტურას, ტრადიციებს და კერძებს პოპულარულს ხდის. გაიხარეთ, გენაცვალეთ, მიყვარხართ და შემოგევლეთ გეფერებით აქედან. მოდი მეგობრებო, საქართველოს გავუმარჯოს რა, რომელიც ძალიან ბევრ ურთიერთობას, სიყვარულს იტევს და ყველა ქართველ ადამიანს გავუმარჯოს, ბედნიერება, წარმატება და ბევრი სიყვარული უსულო ცხოვრებაში. აბაჰე. ერთი ნაჭრი მწვადსაც გავსინჯავ. იმიტომ არ ვამბობ რომ პარტნიორობ რა. მართლა უგემრიელესია. პირიქით, უგემრიელესი რო არ იყოს, შეიძლება არ თქვი პარტნიორა. აი მე შემიძლია გითხრათ რომ მოგზანდით სმოუქერის დაფა შევუკეთეთ. თუ არ ვარგებს, მე მითხარით მე გაყვედური. ამას უწევ რეკომენდაციას 100%. მწვადი ძალიან გემრიელი იყო. ხინკალი სტანდარტულად კარგია რა. ხაჭაპურის რა გითხრათ ეხლა აღარ შემიძლია, მაგრამ მოდი გავსინჯავ. ეს უკვე ბრიდავს. აღარ შემიძლია. მოვიდა ჩვენი ხინკალი, ლამაზი ხინკალი. ჩემმა ძმაკაცმა მასწავლა, ესე რომ შეათანთალებ, უფრო მოიხოდება. ზო, აღარ მიეწებება. ოპა. 4 ხინკალი გადავიღოთ. უბის მოვაყრე აუცილებლად. ხინკალზე გიждები. ზო, ძალიან ლამაზია. სომის სისკეთ კარგი აქვს, იდეალური ზომისაა. გემოზე გეტყვით ეხლა. წვენი კაია? ერთი თუნაწანი. ვა, კაია. მოიწე მესამეც უნდა ვჭამო, ძალიან შია. ძალიან გამისურვა. წვენი არის გემრიელი, რაც თავარია. და მე ხორცი მოყვება, ხორციც კარგია. ერთადერთი რაც არის არ ცოტა ნაოჭია. მეტი ნაოჭი მჭირდება ხინკალთან, იმიტომ რომ ფრანგებს ვაჩვენოთ რომ ბევრი ნაოჭის გაკეთება შეგვიძლია. დანარჩენი კაია. პრინციპში შეგვიძლია ხა შევაფასოთ, იმიტომ რომ ყველაფერი გავსინჯე და მოდი დავიწყოთ ქულების აწერა. ხა ინტერესს მოდი განახეთ. ზიხარ
მეფესავით ზემოდან უყურებ ყველას. აქ გაქვთ საოცარი ეკრანი. ძალიან კარგი ინტერიერია, ჩემი შეხედულებით, ვისაც თუნდაც ფეხბურთის მაყურებლად უნდა მოსვლა, ან უბრალოდ კომფორტულ გარემოში რომ იყოს, ინტერიერს დაუწერ უმაღლეს შეფასებას. არტყიანია რა, კაროჩე იზი რა. საბოლოო ჯამში ექსტერიერი არის ძალიან კარგი შეფასებით, იმიტომ რომ აი ადგილასაა რა. დიდი ალბათობით აკაურობა, კარგი რივიუებით და კარგი აქტიურობით დაიხუნძნება. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ქართული გემოები საერთოდ არ მაინტერესებდეს, შემოვალ. თუ გავშინჯავ რა. სერვისი. მე ხა სერვისი რო შევაფასო ვიქნები, არა ობიექტური კი არა, უბრალოდ რადგან თანამშრომლთა გადაყოლილები არიან და ამიტომ არ მინდა რომ ვისარგებლო და მაგით თქვა რამე და თანაჩემ თქვენ მომდან და ნახეთ. სერვისი არის უმაგრესი, უკარგესი ადამიანების წამოწყებული საქმე, რომელიც იმსახურებს რესპექტს და იმედია, კარგად აღორძინდება აქაურობა. ქართული რესტორანი შუაგულ პარიზში არ არის პატარა ამბავი, დასაფასებელია. საბოლოოდ ყველაფერს გათვალისწინებით, ყარიცხრიანი ჩემგან აქვს ამ ობიექტს 1000-ს არ უწერ, იმიტომ რომ მოდი დავტოვოთ რაღაცა საათიანოდაც. დავგვატოთ ეს მოკლედ ამ ჯიგარმა კარგმა ადამიანებმა უღრმესი მადლობა და უბრალოდ მაშინ ის მაინც გითხარით რამდენი უნდა გადაგვეხადა. ანუ ქართული სალათი, აჭარული და ხინკალი და მწვადი. მთლიანობაში გამოდის 69 евро მაგალითად. 69. ხო. მადლობა რომ მოხვედით. იმედია კიდევ ხშირად შევხვდებით ერთმანეთს. საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს და საფრანგეთს. საქართველოს გაუმარჯოს აუცილებლად. გამოვედით მოკლედ და მიუხედავად იმისა, რომ არ გადაგვახტევინეს, ფასი იყო შტამბეჭდავი 69 евро, რაც მე მივირთვი, მაინც ძალიან კარგი და იაფი გამოდგა და ვაყოფილი ვარ კავალიერით, ჩვენიერი გემოები დაგვახვდეს. თვითონ არიან თან მომსახურების სფეროში ჩართულები, იმიტომ რომ მაქსიმალურად მაღალი ხარისხის ამბავს მიაღწიონ რა. წარმატებები ჩვენს მეგობრებს, ევრი. სულ ეს იყო. მადლობა ყველას, გამოიწერეთ ჩვენი არხი არ დაგავიწყეთ და აბა ჰე და აბა ხო.